YouTube არხის გამომწერებს, სრულიად საქართველოს მივესალმები. დღეს ჩემი სტუმარი არის საქართველოს საზღვაო ძალების ყოფილი სარდალი ბატონი გოჩა ვეტრიაკოვი. პროფესიონალი სამხედრო ადამიანი, რომელიც ცხოვრობს ამერიკის შეერთებულ შტატებში. მას ჰქონდა პოლიტიკური დევნილი სტატუსი, სანამ მიიღებდა ამერიკის მოქალაქეობას და კიდევ ერთხელ სამწუხაროდ შევახსენებ ჩემს მაყურებელს, სამწუხაროდ მოღალატეობრივმა კოცების მთავრობამ, რომელსაც ბატონი გოჩა აღიარებული ყავდა პოლიტიკური დევნილადაც, კი გაუუქმა საქართველოს მოქალაქეობა, დანაშაულებრივად გაუუქმა. ალბათ ეს მომენტი იმ 2.800.000 ემიგრანტს ყველაზე მეტად აინტერესებს და ხვდება გულზე, ამიტომ ასეთი შესავალიც ასე ტრივიალურად მიდო გამოვიყვანე. მოგესალმებით ბატონო გოჩა. მოგესალმებით ბატონ დავით, მოგესალმებით. ძალიან მძიმე დღეები არის სრულიად საქართველოსთვის. გავიდა ამდენი წელი და ესეთი იარები სამწუხაროდ ასეთნაირად არ შუშდება. ჩვენი მდგომარეობა არ გაუმჯობესებულა, ჩვენი ქვეყნის უმნიშვნელოვანესი ნაწილი არის ოკუპირებული, ჩვენი ქვეყნის გეოსტრატეგიული მომავალი გაურკვეველია, გადატეხილია ქვეყნის ეკონომიკური ვითარება წელში, მოსახლეები, საქართველოს მოქალაქეები განიცდიან სერიოზულ სოციალურ უთანასწორობას და მათ არ აქვთ იმედი, რომ მოუწევთ ხანგრძლივად მის სამშობლოში მშვიდი ცხოვრება. ბატონო გოჩა, თქვენ როგორც სამხედრო, მე ალბათ დამითანხმებით, რომ ქვეყნის წარმატება და სიმშვიდე იწყება მისი უსაფრთხოებიდან. რა შეგიძლიათ თქვენ თქვათ 2008 წლის ომის შესახებ, როდესაც ქართული ოცნება ამდენი წლის მერე იუწყება, რომ ნაციონალური მოძრაობის რეჟიმი უნდა გასამართლდეს, იმიტომ რომ ისინი დამნაშავეები არიან, ხოლო ამ ხნის მანძილზე, ამდენი წელი, უკვე 10 წელზე მეტია გავიდა, ხო? ისინი დუმდნენ. არის თუ არა ეს ქვეყნის უსაფრთხოების კიდევ ერთხელ პოლიტიკური მოტივებით გამოყენების მცდელობა და თამაში საკუთარ უსაფრთხოებასთან? მადლობთ. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. სამწუხაროდ ეს ყველაფერი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, პიარისთვის არის გამოყენებული წინა საარჩევნოდ. ეხლანდელი მთავრობის მიერ, მაგას სხვა არაფერი არ ქვია. 12 წელი გავიდა და ეხლა იძახიან, რომ უნდა გავასამართლოთ. გასასამართლებლები არიან, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან დიდი დრო დაკარგეს, ან გავიდა. ბევრი ფაქტი არის ან დამივიწყებული, ან განადგურებული და რთულია აღადგინო სურათი, რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა. საერთოდ როდესაც იძახიან ბატონო დავით, რომ ჩვენ ნატოში უნდა შევიდეთ, ნატო სტანდარტებზე ყავს უკვე თავდაც სამინისტრო და ესენი რატო არ გვიღებენ და ასე შემდეგ, პირველ რიგში უნდა შევხედოთ, რომ ნატო სტანდარტები არ ეხება მარტო ჯარს და მარტო ქვედანაყოფი, როგორ გამოიყურება, როგორ არის ჩაცმული, როგორ არის მომზადებული, არამედ დამოკიდებულია სისტემა, როგორ არის შექმნილი. ერთ-ერთი სისტემა, რომელიც მთავარია, რაც უნდა ქონდეს ქვეყანას, ეს არის სამხედრო იურიდიული სისტემა. რას ნიშნავს ეს? სამხედრო იურიდიულ სისტემაში შეიძლება შევიყვანოთ სამხედრო სასამართლო, სამხედრო პროკურატურა, სამხედრო გამოძიება, სამხედრო დაცვა. იმიტომ რომ მაგალითად რამდენად სწორად ინახებოდა თქვათ ვაზნები, რა ქვია, ან კიდე ისინი, რა ქვია, იარაღი, რამდენად სწორად იყო შენახული ჩახმახი და ასე შემდეგ, ელემენტარული ისეთი საკითხები, რომელსაც ვერანაირი სამოქალაქო მოსამართლე და სამოქალაქო პირი ვერასოდეს ვერ გაერკვევა, ვერც გაიგებს რა არის დანაშაული, ვერც გაიგებს, რომ ის თუ მაგალითად ჩვენ დროზე არ გაწმინდა და სწორად არ დადე, ის შეიძლება მერე საბრძოლო ვითარებაში არ გამოდგეს. მაგას სამოქალაქო პირი, რომელსაც არანაირი შეხება არ აქვს, ვერ მიხვდება სად იყო დანაშაული, სად იყო მაგალითად დაუდევრობა, სად იყო, ასე ვთქვათ, სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადაჭარბება, ელემენტარული საკითხი, როგორ უნდა გაიგოს მაგალითად ზემდეგმა გადააჭარბა თავის უფლებამოსილებას თუ არ გადააჭარბა თავის ქვეშემდელთან მიმართებაში, ჯარისკაცთან მიმართებაში, ან ოფიცრის, ან გენერლის. ანუ ჩვენ იურისპრუდენცია, თლიანად სისტემა სამხედრო არ გაგვაჩნია, განადგურებულია ეს.
და სამოქალაქო მოსამართლეებმა რა უნდა გააკეთონ? პროკურორებმა, რომელიც დღეს გამოიძია ველოსიპედისტი და ეჯახა თქვა ფეხით მოსიარულეს და რაღაცა დაშავდა და იმას იძიებს და იკვლევს და ჟის და ამავე დროს უნდა გამოიძიოს ტანკისტებმა, სწორად იმოქმედეს თუ არა, სწორად ჩაასხეს საწვავი, სწორად შეინახეს, სწორად წაუსვეს თქვია რაც საწვავ საპოხი მასალები ასე თქვათ გამოიყენეს სწორად, ან სწორად დატენეს, ლულა სწორად გაწმინდა, იმას როგორ გაიგებს? ასე წელი ვერ გაიგებს. თუ ის არ შეისწავლა და თუ ის არ გამოსცადა და თუ იქიდან არ გამოდის, ანუ მომავალი სამხედრო იურისტები უნდა გამოვიდნენ ჯარის წიაღიდან, ანუ ყოფილი ჯარისკაცები, ყოფილი ოფიცრები უმალეს განათლება მიიღეს, იმათ ემსახურენ ამას და რაღაც შეხება ჰქონიათ, მანდაც ბევრი განხრა იქნება. მაგალითად საზღვაო მიმართულების სხვა სპეციფიკა, სახმელეთოს სხვა სპეციფიკა, ავიაციაზე აღარ მომობ ახლა მაგალითად სუ 25-ის პილოტის ან მომსახურე პერსონალის ნაპირზე, მექანიკოსების, ის როგორ უნდა გაარკვიო იმან სწორად ავიონი კი იმან სწორად შეასწორა თუ არა, იმას ნუ რაღაცა გაასწორა პროგრამა თუ არა, ან საერთოდ უნდა გაეკეთებინა ის რაღაც მოქმედება თუ არა, ან დროულად ჩაუტარდა რეგლამენტაცია თუ სარეგლამენტო მუშაობა თუ არა. ბევრი რაღაცები, ნიუანსები ტექნიკური და რომელსაც მთლიანად ეს სისტემა არის შესაქმნელი, თუნდაც პატარა, მაგრამ შესაქმნელი არის. და ეს ჩვენ არა გვაქვს. შესაბამისად სამხედრო ტრიბუნალიც ვერ გვექნება. იმიტომ რომ ტრიბუნალზე უნდა გავიდეს ეს შეისწავლილი იქნება დადებული. იქ მარტო ის არ არის, ვიღაცა უნდა დახურიტოთ, ჩამოვახშოთ თუ რაღაცა ციხეში გაუშვათ. იქ არის შეცდომების გასწორება. იმ ტრიბუნალი არკვევს, სად იყო შეცდომები, რა შეცდომები მოხდა, რა არის გასასწორებელი და ასე შემდეგ. ბატონო გოჩა, ჩვენ საუბრობთ ამ მნიშვნელოვან თემაზე და პარალელურად უყურებთ ძალიან ბევრ ფაქტს ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან, რომელმაც ფაქტიურად PR კამპანიად გამოიყენა ეს ომი საკითხი. თქვენ გახსოვთ ალბათ ლობიოში გამხდარი პრეზიდენტი როგორ უდგებოდა ამ საკითხს, ქართული ოცნების მიერ ლობირებული სალომე ზურაბიშვილზე მაგ ლაპარაკი, ასევე სხვადასხვა პირები, რომლებიც ქართულ მხარეს არ დანაშაულებდნენ რაღაც საბრძოლო მოქმედებების დაწყებაში და ძალიან ბევრი ნიუანსი იყო, რომელიც საერთაშორისო დონეზე შემდეგ გაირჩა. რა თქმა უნდა, ასეც უნდა მომხდარიყო და რა თქმა უნდა გარკვეული მომენტები შეჯამების და ანალიზის მიღმა დადგა, მაგრამ ქვეყნის შიგნით პროცესები, რომელმაც ფატალურ დონემდე მიიყვანა შეერაღებული ძალების ცალკეული ქვედანაყოფები, გამოიწვია პირადი შემადგენლობის მსხვერპლი და ასე შემდეგ, საერთოდ არ ვსაუბრობ მილიონების ტექნიკის მიზანმიმართულ ჩაბარებაზე, დაკარგვაზე, იქ პოლიტიკური სარგებლის მიღებაზე და ომი ყველაფერს წერს და ამ ეგრეთ წოდებული რებუსი დიარაღის გადამალვაზე, რომელიც ნაცმოძრაობამ გააკეთა სხვათაშორის რა. უბრალოდ ყველაზე დიდი მტკივნეული დარტყმა საქართველოს შეერაღებული ძალებისთვის, როგორც მოქმედი ოფიცერი ვიმსახურე და ვნახე ეს ყველაფერი ჩემი თვალით, იყო ის, რომ ეს ადამიანები, რომლებიც სილაჩრეში იყვნენ, ალბათ თქვენ დამეთანხმებით, რომ ჯარისკაცისთვის და ოფიცრისთვის ყველაზე უპატიებელი და მიუღებელი შეცდომა ეს არის სილაჩრე ფრონტის ხაზზე და თუნდაც ზურგში საბრძოლო დავალების შესრულებისას. ქართულმა ოცნებამ ეს ადამიანები ძალიან წარმატებულად დანიშნა ისევ პოლიტხელებად შეერაღებულ ძალებში, ისევ მისცა მათ ძალაუფლება და ისევ იმ კრიმინალით ამართია სისტემა, რომელმაც შემდეგ გამოიწვია პროცესების გაუარესება და არა გაჯანსაღება. შესაძლებელია ბატონო დავით, მე მაგაში ვერ შეგეკამათებით, იმიტომ რომ შორს ვარ, ობიექტურად ვერ შევაფასებ, სუბიექტური ვიქნები. არა, მესმის მე ეს ყველაფერი, მაგრამ ერთ რამეს ვიტყვი. საერთოდ როდესაც არის საომარი მოქმედებები, როდესაც იწყება ასეთი, როგორც მოხდა 2008 წელს, ნებისმიერი ადამიანი, ეს ფსიქოლოგიური მომენტი არის. ჯარს, ესე იგი, მე ხო ვსწავლობდი სასწავლებელში, მე ხა როგორია წყალქვეშანავზე ჩახვიდე მაგალითად და მოგიწევს ისეთ სიღრმეებზე ჩასვლა, რომელიც წარმოუდგენელ რამე რომ მოხდეს, ერთი რაღაცა შეცდომა რომ მოხდეს, იქიდან ცოცხალი ვერავინ არ მოვადა. ადამიანი მიიყვანო ისე ასწავლო და ისე მიიყვანო იმ მდგომარეობამდე, რომ ის ასრულებს თავის ფუნქციონალურ მოვალეობას, ისე რომ კითხვას არ სწავლს, რატო და როგორ. ეს მოდის სწავლებებისგან და მუდმივი ვარჯიშებისგან.
მაგრამ ოფიცრები ზემდეგები თუ იმ რაცა მსილაჭრე ჩაიძინა მე ამას ხაშულს ვამ ეს იმიტომ კი არა რომ მათ არ შეეძლო თომი ყველა შეშინია ნებისმიერ ადამიანს შეშინია არ შეშინია იდიოტს მარტო ნუ გიშს ასე ვთქვათ რა ჩამოყალიბებულს მაგრამ ეს დაიძლევა მუდმივი ვარჯიშებით, მუდმივი სწავლებებით, მუდმივი მოქმედებებით. ის დაწირთულია გონები და ის უკვე ავტომატზე აკეთებს რაღაც საკითხებს და იმანეს თუ ვერ შეასრულა, ესე იგი მას არ ქონდა ეს ყველაფერი გავლილი. და არც არავის არ შეუმოწმებია და უცბად ეხლა რო თქვენ დაგავალოთ წავით და გადახდით პარაშუტით. არა, ესე იგი ნუ ამ პარაშუტის გარეშეც გააჩნია საიდან. უცბად შეიძლება შეშინდეთ და დაიბნეთ და ვერ შეასრულოთ თავი და ეს ერთი მომენტი. მეორე მომენტი, ეს ადამიანები, რომელთაც კი მოხდა ეს და მაინც აპანილი იყვნენ. ეს უბრალოდ პოც ვინც ეს გააკეთა, ვინც ეს ადამიანები დააწინაურა შემდგომში, სპეციალურად გააკეთა, რომ ადვილად სამართავები იყვნენ. მაგათი. აი, თქვენ ძალიან უკაცრავად ზანაგუჩი, თქვენ ძალიან მნიშვნელოვან თემას შეეხეთ. აი, ჩვენ ვცდილობთ, რომ ობიექტურები ვიყოთ ჩვენ საუბარში. ადვილად სამართავები. ადვილად სამართავები, თქვენ წარმოთქვით ეს სიტყვა. ანუ ადვილი ასე ქართულებს გამოთქმა გვაქვს, თურმე ფაფის ჭამას არ არის ადვილი შეიძლება ამან პირი გაქცვას თუ ტაქტიკურად სწორად არ მიუგებისთვის. რას ნიშნავს ჩარი და რას ნიშნავს ჩარის ადვილი მართვა? ყოველთვის არის სპეციფიური სირთულეები და ეს არის ძალიან სიღრმისეული პროცესი, მეცნიერული პროცესია ქვედანაყოფის მართვა, ჯარზე და სტრუქტურულ მდგომარეობაზე არ მაქვს ლაბარაკი. სწორედ ამას ლაბარაკობ. თქვენ სწორად ეს თქვით, რომ ყველა უცხება შორის არის განსხვავება და ჩარი არ არის უშიშროება, ისე უშიშროება, როგორც არ არის პოლიცია, ხო? და მას აქვს მისი ამოცანა განსაზღვრული და თუ ვიღაცისთვის იოლია ჯარში ეგრეთ წოდებული პოლიტიკური სიტუაციის დაყენება, ეს იმას ყვარნიშნავს, რომ ჯარი ამით იოლად აღწევს და აღწევს თავის დასახულ ამოცანებს. არა, რა თქმა უნდა, არა, რა თქმა უნდა, არა. მაგრამ აი ეს იოლად მართვა, რასაც ქვია მე რასაც მე რატო გაუშვი ხაზი ადვილად სამართავი. ეს იმიტომ არის ეს იმიტომ აკეთებს ალბათ ხელისუფალი ამას, რომ ეშინია ჯარის. ამას ბაშევარდნაძესაც ეშინოდა ჯარის. ჯერ კიდევ ცხონებულ ზვიად გამსახურდიასაც ეშინოდა ყოფილი საბჭოთა ოფიცრების, რომლებიც ჩამოვიდნენ, კი რაღაცა მაინც შიში ჰქონდა. ასევე იყო 1931 წლები. ბოდიში ბატონო გოჩა საფუძვლიანი შიშიც იყო, იმიტომ რომ საბუნებრივში გაკეთდა პუჩი. გეთანხმებით, გეთანხმებით, მაგრამ ა რა თქმა უნდა ეს 50-50 არის თვით რა და როგორ, მაგრამ ჩვენ იგივე შეცდომა დაუშვით, რასაც უშევდით, რაც დაუშვეს ჩვენმა წინა, ასე ვთქვათ, 1918-21 წლებში რაც ხდებოდა, ხო, გენერალი მაზიაშვილის ჩანაწერები ან კუნიზაძე, თუ წაიკითხოთ რა ხდებოდა, ჯარი ფაქტობრივად ჩვენ 40000-ზე მეტი მომზადებული ის ყავდა, რა ქვია, გენერალი და ოფიცერი. მეორე პირველ მსოფლიო ომში ვინც მიიღო მონაწილეობა, გამოცდილი გენერლები და განაცლები ოფიცრები იყვნენ. ისინი გარიყეს და ვიღაცა ასე თქვა დროშის დამჭერები დაიყენეს გვერდში და იმას ენდობოდნენ და ჯარი იყო საერთოდ ხალხი. მაგიტომ წავაგეთ ჩვენ დამოუკიდებლობა ბოლშევიკურ რუსებთან, რომ საკუთარ ჯარს არ ენდობოდა ხელისუფალი. და არც აფასებდა. მით უმეტესო არსენალზე, მაშინდელ არსენალზე სამ ჯარს მოამზადა, სამ ჯარს აღჭურვავდა სამ ჯარს. იმდენი შეერაღება და იმდენი საშუალებები იყო და მაგას არაკეთებდნენ. დაყვეს პარტიული ქვედანაყოფების ყოფილა თურმე ახლა ჩაუყოთ სიღრმეში, ჩვენი ისტორია კარგად არ ვიცით სამწუხაროდ, მაგრამ ჩაუყოთ სიღრმეში რა ხდებოდა, თუნდაც ის სომხეთ-საქართველოს ომი რომ მოხდა, მაგას არავინ არ საუბრობს, რატომ მოხდა, ვინი ბრძოდა, ხო იყო ესეთი ფაქტებიც არის ახლა. იბრძვიან აიღეს სიმაღლე, მერე ჯარის არისო ისა, ჯარი აი მე წავალ ახლა გასათოხნი მაქვს ეზოთ, დატოვებდნენ პოზიციას გარბოდენ სახლებში. ანუ ეს ადამიანებიც არიყვნენ მზად მაშინ დაომრა და ჩვენი ნაღდილი გამოცდილი ოფიცრები ზემდეგები ჯარისკაცები, რომელიც მეფის რუსეთის იმპერიის ჯარიდან გადმოვიდა საქართველოში, იმათ არავინ არ ენდობოდა. ისინი მერე ბოლოში ახსენდებოდა, ბოლოში. თქვენ ამბობთ, რომ ანუ ეს არის რაღაცნაირი რეინკარნაცია მოვლენებში, არა? კი, ჩვენ გავიმე, ეგივეა, ჩვენ უბრალოდ ისტორია მეორდება და ჩვენ კიდე გაკვეთილს ვერ ვსწავლობ. სპატაშორის მე მასწავლიდა სამხედრო აკადემიაში, პროფესიონალი სამხედრო ტოლის
საარტილერიო სამხედრო სკოლის პროფესიონალი ოფიცერი რა. რა თქმა უნდა, საქართველოს შეიარაღებული ძალების ვეტერანი და იქ დამთავრებული ქონდა უბრალოდ სასწავლებელი და ეს ზუსტად მაგ მოვლენებს მეუბნებოდა, რომ ვანალიზებდით ხშირად, რა ხდებოდა 100 წლის იქეთ და 100 წლის აქეთ, რა ხო ესეთი ვარიანტი. იმიტომ რომ ფაქტიურად ასე ერთი ერთში სიტუაციას გავდეს და შენი უნარობა ასე ნათლად გქონდეს წინ და არ გქონდეს იმის უფლება და შესაძლებლობა, რომ შენი გამოცდილებიდან რამე გადმოიღო და გაუმჯობესო, ალბათ ეს დამღუპველიც არის, ხო? სახელმწიფოს მარტო შეერაღებული ძალებისთვის არა. აი ჩვენ საქართველოში, აი ყველას უნდა, ყველამ უნდა გაითვალისწინოს, გაითავისოს, თუ ჯარში არ არის მამსახურები ადამიანი, იმას არ იმის არჩევა დეპუტატად არ შეიძლება, არც ადგილობრივი, არც სოფლის დონეზე, არც ქალაქის დონეზე, არც სახელმწიფო დონეზე, მithumet es პარლამენტში გამორიცხული უნდა იყოს. ადამიანმა თუ არ იმსახურა ჯარს, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ რაღაცა ის არის, ну, საკრალურია რაღაცა. არამედ ისა, რომ ის ჯარში ის ყალიბდება, ახალგაზრდა ადამიანი ყალიბდება, როგორც მომავალი მოქალაქე. ის იგებს რა არის ჯარი, ის იგებს რა არის იარაღი. ეს რისთვის არის? ის ეს აპატრიოტული აღზრდაც არის. ახალი მოქალაქე, ჩვენი მოქალაქის ასე თქვა ჩამოყალიბებაც არის და ადამიანი მithumetes ოფიცერი თუ არის, არა? იმას უკვე გათავისებული აქვს სამშობლოს სიყვარულის, გადადებული აქვს თავი და როდესაც ის გადის სამოქალაქო ასე თქვა ცხოვრებაში რო გადადის და შენ თქვა კონტრაქტის მერე იქნება თუ პენსიაზე იქნება, ის არის გამზადებული მომავალი გუბერნატორი, მომავალი პრემიერი, მომავალი მინისტრიც, თავისუფლად შეგვიძლია ენდო. მაგალითად არ შეიძლება რეგიონები ან თუ ადამიანს, რომელსაც არ იცის ელემენტარულად თავდაცვა, სამოქალაქო თავდაცვა როგორ უზრუნველყოს. იმიტომ არის ეს სამხედრო სპეციფიკა. ეხლა შევარნაძეს რა თუ ეშინო და ჯარის. იმიტომ რომ იცოდა რაც იყო მაშინდელი ჯარი, მაგრამ საბჭოთა ოფიცრების გაკარება არ უნდოდა. მაშინ სამწუხარო დასია. ეხლა მოდი ახლანდელი დღე ავიღოთ. ახლანდელი აი შეიძლება რამდენი რამე შეიცვალა, ხო? 2003 წლიდან ბევრი რამე შეიცვალა ამ ბოლო 20 წლის მანძილზე. ჯარი ყავს, მაგრამ აი თქვენი ბრძანეთ რომ რატო არ არის გამოძიებული 2008 წელი და ასე შემდეგ. რამდენჯერ შეიცვალა ჩვენი ჯარის სტრუქტურა, მაგრამ ის კანონები, რომლებიც ჯარზე უნდა მუშაობდეს, თქვა სოციალური დახმარების საკითხი, სოციალური მიმართულება ავიღოთ, ან სწავლა, ან სხვა რაღაცა. 300-მდე კანონი არის. არც ერთი კანონი არ არის ფაქტიურად აღდგენილი. ანუ ეს როგორ არის აი აღდგენილი კი არა, მორგებული დღევანდელ სიტუაციაზე ჩვენ ჯართან. ჩვენ დოქტრინაც კი გვაქვს, საქართველოს სამხედრო დოქტრინა არის, რომელიც ბატონმა გენერალმა ნიკოლაიშვილმა გააკეთა 94-95 წელს. და დღემდე ის დოქტრინა არის და ჩვენ ჯარის სახელმწიფო სამხედრო დოქტრინა და ჯარი სულ ერთმანეთს არ ემთხვევა. ჩვენ გაცხადებული გვაქვს ერთი და საერთო სტრუქტურა გვაქვს სხვა და კანონები საერთოდ არ გავაჩნია შეგნით რა არის. ბევრი რაღაცა მომენტები, რომლებიც აი ჩვენ იურიდიული მხარე, აი არ არის დალაგებული და არც არავინ არ ითხოვს. სხვათა შორის ბატონ გურამ ნიკოლაიშვილს, აი ეს გენერალ ლეიტენანტს, მას აქვს ბევრჯერ განცხადებული, რომ ეს კანონები არის შესაძლებელი. ეს კანონები არის დასახვეცი, გადასახვეცი, მაგრამ აი ოცნების თავრობას საერთოდ არაფერი გაუკეთებია ამ მიმართულები 12 წლის მანძილზე. საერთოდ სამხედრო კომიტეტია თუ რა ქვია იმას, იურიდი თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტი თუ არ ჩდებია, ახლა არის რა ქვია ზუსტად. მათ საერთოდ არ უმუშავიათ ამ მიმართულებაზე. მათი მუშაობა გამოიხატება ვითომ დომბის ჯგუფში, რომ განიხილონ ფარული ხარჯებით, როგორ დაიხარჯება ფული და შუა. მეტი არაფერი მაგათ საქმე არ აქვს. ესე იგი, სოციალური მხარე ოფიცრების არის იგნორირებული. რა მოვა ის ადამიანები, აი ჩვენ, აი თქვენ ხართ მანდ, რამდენი ოფიცერია გაყრილი სამსახურიდან პირდაპირ ამ ხუთის მნიშვნელობით, ხო? უამრავი, ათასობით. ბატონო გოჩა, ესენი რით არიან დაზღვეულები? არა, აი ეს ამ მიმართულებაზე საერთოდ არავის არ უფიქრებს. სხვათა შორის მე უნდა თქვა, რომ გურამ ნიკოლაიშვილი, მე ძალიან კარგად ვიცნობ ბატონ გურამს, ჩვენ მე ვიტყვი რომ მისგან ძალიან ბევრი რამე ვისწავლე, იყო დრო რა თქმა უნდა ამისი, როცა მქონდა მასთან ურთიერთობა და თუმცა მიმაჩნია, მე მიმაჩნია დღემდე რომ
ესეთი პოზიციები ალბათ უფრო რადიკალური მიმართულება იყო საჭირო საქართველოსში იმისთვის, რომ რაღაცა შეცვლილიყო რა. მარტო ის რომ საუბრები ტელევიზიით, მარტო ეს არ იყო საკმარისი, სრულად გეტყვით ამისთვის რა. ალბათ უფრო მეტი ერთობა იყო იმ თქვენი თაობის მხრიდან, ალბათ უფრო მეტი ჩართულობა იყო, ალბათ ძალიან ბევრი თქვენი თაობიდან თქვენ არ გეწყინებათ გარიგებული გახდნენ თავდაცვის სამინისტროს პოლიტიკურ ხელმძღვანელობასთან, ეს გამიправე, ის გამიправე, ამაზე ეს თქვა, ამაზე ის არ თქვა. ძალიან ბევრი ქვედა დინებებია იმისთვის, რამაც სიტუაცია არაჯანსაღად წაიყვანა. ჭეშმარიტი გამჭვირვალობის სამოქალაქო კონტროლის პრობლემები იყო რეალობაში კეთვით ამას. თუმცა ხანუ ბატონი გურამი რო პროფესიონალია და იდეალური ვარიანტი იყო იმისთვის, რომ ეს კაცი ყოფილიყო, არა მარტო ბატონი გურამი, იქ ბევრი ადამიანია, რომელიც მასავით ჯანსაღად მოაზროვნე იყო, მაგრამ სამწუხაროდ როგორც ჩვევია ჩვენ და როგორც მივედი ჩვენი ეროვნული სიზარმაცით, გონებრივი სიზარმაცით, ჩვენ ხო ჩვენი ნიჭიერი ხალხის გამოყენება არ გვინდა რა, რაღაცა სტანდარტები გვაქვს, რაღაცა სტანდარტებით მივქრივართ, შეუთანხმებლობა, გაურკვევლობა, სახელმწიფოებრივი კურსის არარსებობა და ეს ყველაფერი მიდის მერე ანარქიაში და დაყოფილი უცხებები, უშიშროება თავდაცვის სამინისტრო, პოლიციის სამართველოებად, ესენი იმის მაგივრად რომ ხალხს ემსახურებოდეს, იბრძვიან ერთმანეთში თანამდებობის გული. ძალიან ბევრი ძირგამომთხრელი მოვა რა ჩვენ მიგვაყოვნებს და მიგვაქვანებს მოუსავლეთში. გეთანხმები ბატონ დავით, აქ ერთი მომენტიც არის კიდევ. ეს მარტო გარედან ახლა ჩვენი საუბარი და ვინც არ უნდა ისაუბროს, ბატონი გურამი საუბრებდა თუ ბევრი სხვა თადარიგის ოფიცერი თუ გენერალი. ჩვენ აქვს გენერალური штаბი, ასე ჰქვია თუ არ ვცდები, ხო? თუ მთავარი штаბი ახლა როგორ არის, არა? ეს არის штаბი, რომელიც უნდა იძლეოდეს ამ დაკვეთას პირველ რიგში. იმიტომ რომ ჩვენ კი ვთქვით, რომ ეს არ არის, მაგრამ ვინ უნდა უთხრას თავდაცვის სამინისტროს, რომ ჩვენი ოფიცრები დაცული უნდა იყვნენ. ეხლა კი აშენებენ იმ თქვათ ბინებს, რაღაცებს გადასცემენ, კარგია ეს ყველაფერი, ალბათ არ ვიცი, მაგრამ როგორ შეიძლება, რომ მარტო ბინები ხო არ არის, იქა 300-მდე კანონია და საფეცი. 300-ზე მეტი სამხედრო მმართველები. რა დიდი ბოდიშით მე უნდა ჩაგერთოთ? უნდა ჩაგერთოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ოფიცერი გვიყურებს მერე და წერენ ამ ყველაფერს. უნდა გავაკეთო ეს კომენტარი აუცილებლად რა. და მომართვაც მქონდა ორგანიზაციის სახელზე ძალიან ბევრი, ნუ და რა თქმა სხვაზე რატო გავაკეთო მაგალითები, აგერ ჩემი თავი შემიძლია გითხრათ ეს ყველაფერი. ჩვენ რო დავდებით კონტრაქტი, აი სო თქვენ სოციალურ მიმართულებას შეეხეთ, იქ იყო გათვალისწინებული თითო ოფიცერზე 45 კვადრატი ბინა ოფიცერთა ქალაქში. ჯერ თქვენ სრული წარმოდგენა გაქვთ იმისი, რას ნიშნავს ოფიცერთა ქალაქი, რას ნიშნავს კონკრეტული სოციუმი, იქ ჩიტი ვერ უნდა შეფრინდეს, თქვენ ეს კარგად იცით, როგორ უნდა იყოს გარნიზონი დაცული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმიტომ ეს სპეციფიური ქალაქი, სადაც სპეციფიური ადამიანები და მათი ოჯახის წევრები ცხოვრობენ. თავდაცვის სამინისტროს პოლიტიკური ხელმძღვანელობის მხრიდან არაერთგზის გახდა ეს სოციალური უზრუნველყოფის პაკეტი ვაჭრობის თემა. სამწუხაროდ იმისი, რომ აი ეს ოფიცრები, როდესაც უკვე მიდიოდნენ ფინალამდე, რომ დაესრულებიათ კონტრაქტი, აი ეს იყო ესეთი მიმართულება, რომ ისინი გაეგდოთ სამსახურიდან, რომ სახელმწიფო არ ყოფილიყო ვალდებული მათთვის მიეცათ ბინა. დაწინაურებული კლასის წარმომადგენლები თავდაცვის სამინისტროში ღებულობდნენ 2-3 ბინას, შემდეგ ყიდიდნენ, ანცვლიდნენ მანქანებში და ეს გარნიზონი ოფიცერთა საცხოვრებელი ადგილი გაივსო ეგრეთ წოდებულ საროსკიპუებად. ეს დიდი დიდი სინანულით უნდა აღნიშნო მათ შორის უცხო ქვეყნის მოქალაქეები, როგორ შეიძლება სამხედრო ტერიტორია, ეს არის იგივე სამხედრო ტერიტორია და იცავს მას სამხედრო პირები, რომ არ მოხდეს ტერიტორიაზე საშვის გარეშე დაშვება. აი ესეთი მოხდა. მე არა ვარ წინააღმდეგი, რომ მიცვალებულის მშობლებს და ოჯახის წევრებს ბინები გადაეცეს, ამაზე კარგი საგზელი რა არის, მაგრამ ეს ხდებოდა დაპირისპირების საგანი გარდაცვლილთა ოჯახებს შორისა. ძალიან ცუდ კატალიზატორს თამაშობდა სახელმწიფო, იმიტომ რომ რეალურად არ არსებობდა კანონი
და არ იყო განსაზრული ეს ყველაფერი და ყველა ხელისუფალი თავს უფლებას აძლევდა ამ კუთხით დამხედობის. ეს ასე იყო, მართალია, გეთანხმება. უნდა აღმენიშნა მომო. მაგრამ კი, ერთი ადამიან დიდი მადლობა. ეს ასე იყო, ეს არის უბრალოდ კორუფციის ბრალი, მეტი არაფერი, ბანალური კორუფცია. კორუფცია რა, მექთამეობა, ასე დავარქვათ ამას. ასე იყო თავიდან მოყებული, ასე იყო საბჭოთა კავშირის დროსაც საქართველოში პრესტიჟული ადგილი ითვლებოდა და ყველა ცდილობდა თბილისში მიიღო ბინები და ასე შემდეგ და მაგე იყო ათასობით ბინა გაყიდული იყო სხვა მხარ. მაგრამ ჩვენ ახლა სხვა დროში ვცხოვრობთ. სამხედრო ქალაქების შენებლობა ეს არის ყოვლა და ესე ნუ როგორ ვთქვათ, კარგად ჟღერს, მაგრამ ეს ცუდი მომენტია, რატო? ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ და ოფიცერი საცხოვრობს, რომელიც ქვედანა ყოფილსა, ის არსად არავისთვის არ უნდა იყოს ცნობილი. შესაბამისად ჯობია რომ სახელმწიფო დაეხმაროს ოფიცერს, მიიღოს თქვათ იმდენი თანხა, რომ მან შეძლოს ბინა იყიდოს, შეისყიდოს სამსახურის დასრულების შემდეგ. აი მაგალითად, მას უკავდება ხელფასიდან რაღაც დონე, ან თვითონ უმატებს რაღაც ფულს, უდებს ძალკი ანგარიშზე, კონტრაქტი რო დასრულდება, აღარ შენ ფული, გინ ბინა იყიდე, გინ სახლი აიშენე და გინ კოსმოსში გაფრინდი. რაც შენი და როგორც გადაწყვეტავ ისე. ხო და შესაბამისად არ უნდა იყოს, იმიტომ რომ აი წარმოიდგინე ბატონო დავი, დაიწყო სამომარი მოქმედებები. და პირველი რას გააკეთეს? მე ხლა ვიცი ტაქტიკა როგორ მუშაობენ. როგორც იციან სადაც არის სამხედრო მოსამსახურეების ოჯახები, ეს არის პირველი სამიზნე. რაცა დემორალიზაციისთვის ყველაზე იდეალური. კი, და წარმოიდგინეთ, რომ ეს არ შეიძლება, ყოლა დაუშვებელი არის. ეხლა ჩვენ მდგომარეობაში რუსეთმა შეიძლება თავს მისცეს უფლება უკრაინას, რომ იმა ტერიტორია აქვს იმხელა, რომ შეუძლია გადამალონ სადმე, მაგრამ ესე არ არის თქვა ამ შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში. შესაბამისად ჯობია, რომ ისევ ფინანსურად ის ფული, რაც არის გამოყოფილი სახლების შენებლობას, გადადონ და ოფიცრად მაგერ თვითონ გადაზღვიტონ დაჩას აიშენებენ, სახლს აიშენებენ, ბინას იყიდიან თუ იპოთეკურსაც გააფორმონ თუ რაც უნდა ის გააკეთონ. მაგითომაც ეს უკვე სახელმწიფომ უნდა გააკეთოს, თალკ ეს შესაძლებელი უნდა იყოს. და ეს კორუფციისაგანიც აღარასოდეს იქნება, იმიტომ რომ ეს იქნება ყოველთვის კონტროლირებადი. და ეს მაგას უნდა კანონები არეგულირებდეს, მაგას უნდა არეგულირებდეს პროგრესულად მოაზროვნე. თავდაცვის სამინისტრო, ვისაც ეს მის სპეციფიკა სამხედრო უსაფრთხოების საერთოდ. და თუ არ ისმის ახლა, იმათ ახლა როგორც არ უნდა უტრიალოთ, ეს არაფერი არ გამოვა. იმიტომ რომ ისევ იმ წერტილზე ბრუნდება, რაც იყო 30 წლის წინ. კორუფცია, გარიგება, მე არ მესმის ასე როგორ შეიძლება ადამიანი ემსახურება და უნდა წაართვა ეს. მე არ მესმის, ეს არის უბრალოდ ყველაზე დაბალი დონე. რაც კი შეიძლება იყოს, აი ეს ქვეწარმავლებიც ესე არის ცელიან უბრალოდ. ბატონო გოჩა, მადლობთ თქვენი პოზიციისთვის, თქვენ საუბარში თქვენ ნათლად გამოხატეთ თქვენი პოზიცია, რომ მე ვისურვებდიო, რომ ნებისმიერი პირი, რომელიც შედის პარლამენტში, ხდება სახელმწიფო მოღვაწე, საზოგადო მოღვაწეც უკვე, რომ მას კონდეს შეერაღებულ ძალებში თავისი სამსახური გავლილი. ახლა თქვენ ასეთ პოზიციაში, მე ვიცი, რომ დიდად არ გადაარდებთ ეს, მაგრამ არ დაგეთანხმებიან მთელი რიგი პერსონები, კლასტერები, რომლებიც თუნდაც დღეს პარლამენტში იმყოფებიან, აი მაგალითად ქართული ოცნების მიერ სრულად რეაბილიტირებული და გადმობირებული კონსტრუქციული ოპოზიცია გირჩი, არ დაგეთანხმებათ მაგალითად ეს პრო ევროპული და პრო ამერიკული მიმართულების ადამიანები, იმიტომ ჩვენი ნება არის ვინ წავა ჯარში და იმსახურებს და ვინ არა. აი ესეთი ადამიანები, რომლებიც მე ვიტყვი, რომ ყველაზე დიდ სიყალბეს თესავენ თავის იდეაში, უბრალოდ ამ ხალხს იდეა არ გააჩნია და ესენი თამაშობენ რაღაცა ნიშით. აი ესეთი ადამიანები თქვენ არ დაგეთანხმებიან? რას ეტყოდით იმ ადამიანებს, ვინც ამ პოზიციის ბურუში არიან? მე ვეტყოდი, რომ ჯერ უნდა ასე ვთქვათ, გავიდნენ გარეთ, ჩაიტარონ მედიტაცია, გავიდნენ და გარედან შეხედონ ჩვენ ქვეყანას. სად ცხოვრობთ, სად ვართ, ვინ არის ჩვენ გარშემო? და რამე რომ მოხდეს, შენი ოჯახი როგორ უნდა დაიცვა? შენი ოჯახი, შენ ხარ შენ სოფელში, შენ სახლში და შემოვიდა მტერი. არ იცი, კავშირი არ არის, ტელევიზია არ მუშაობს, ინფორმაცია არ აქვს. ამ შემთხვევაში რას აკეთებ? ეს ხო უნდა იცოდე. და ეგ სად უნდა ისწავლო? თუ ჯარი არ გაიარე, სადაც ისწავლე, როგორ უნდა გადაირჩინო თავი, როგორ უნდა
გააკეთო სანგრები, როგორ უნდა შექმნა, როგორ საიდან, როგორ დაუკავშირდება. ეს მთელი სისტემაა შესაქმნელი, ბაბუნა დავით. ეს არ არის მარტო რომ აი ყველა ჯარში, ეგრე არ არის. მაგალითად აი გეტყვით როგორ არის საჭირო. აი მე ჩემი აზრით აი მომავალ სამომავლოდ საქართველოსში, ვინც მე მისმენს და ვისაც შეუძლია ეს გააეაზროს. ესე უნდა გააკეთოს რომ დაგეგმოს აი მაგალითად დღეს არის 2024 წელი. აი 2030 წლიდან ყველა მანდილოსანიც და მამაკაციც უნდა წავიდეს ჯარში, როცა გახდება 18 წლის. ორწლიანი, სამწლიანი კონტრაქტი, ზოგს ალტერნატივა, ყველა აბსოლუტურად ყველა უკლებლივ. და მანამდე ეს 6-7 წელი ეს ყველაფერი საკანონმდებლო დონეზე უნდა იყოს მომზადებული. ქალბატონები სად იმსახურებენ, როგორ იმსახურებენ, რა იარაღით უნდა მსახურობენ. და მეორე, ვინც ჯარს ამთავრებს, არა, მათ ასევე უნდა ჰქონდეთ იარაღის ტარების და შენახვის უფლება საკუთარ სახლებში. რომ რამე რომ მოხდეს, ისინი ხდებიან უკვე აქტიური რეზერვი ადგილობრივი თავდაცვისთვის. ანუ თქვენ ისრაელის მოდელზე აკეთებთ აქცენტს, როგორც აბსოლუტურად, იმიტომ რომ ჩვენ პატარა ერი ვართ. რაც არ უნდა 3 მილიონი რა არის და ჩვენ მნიშვნელოვანი ადგილი გვიკავია, ჩვენ დიდარი ქვეყანა ვართ, ბატონო დავით. აი, ბევრი კიდე ვერაზროვნებს რა ხდება მსოფლიოში. მე გეტყვი აგეთ ფეხაში ვარ, მე ყველაზე დიდი პრობლემა რა მაქვს? აი ეს წყლის პრობლემა არის, დასალევი წყლის პრობლემა. 26000 მდინარე გვაქვს ჩვენ. წყნარი წყალი. ჩვენი წყნარი წყალი არის ყველაზე დიდი სიმდიდრე, რაც საქართველოს გააჩნია. ჩვენი ბუნება, ჩვენი ადგილმდებარეობა, მით უმეტეს, ეგ ეხლა არის ამოცემულებაში, მაგრამ ჩვენ ეს სიმდიდრე უნდა დავიცვა. წყალი არ არის ირანში. ელემენტარულად ირანში არ არის წყალი, მაგრამ დასალევი წყალი რომ მიხვდე, ტბები არ არის, არაფერი არ არის. ასენი რამე რომ მოხდება, ყველა დაიწყებს ამ მომავალი ომები არის რესურსების ომები. და წყლის ფასი დღეს არის გაცილებით ძვირი ვიდრე ნავთობი. და ჩვენ ეს გვაქვს და ჩვენ ასე უნდა, მე ახლა უბრალოდ ერთი მაგალითისთვის მოვიყვანე. მაგიტომ მაგო ჩვენ ქვეყანა დასაცავია, ჩვენი დასაცავია. ამერიკელი ოკლაჰომელი ფერმერი არ ჩამოვა საქართველოში საომრად. არც ინგლისელი, არც პოლონელი და არც უკრაინელი. შეიძლება ნუ 1-2 გიჟი გამოჩდეს სადმე, მაგრამ ძინავდებში არავინ არ ჩამოვა. ჩვენი თავი ჩვენ უნდა დავიცვათ. და მარტო ეს მარტო ჩვენ ესე თქვა მამაკაცებისაგან ეს მანდილოსნების საქმე ხდება, უნდა გახდეს. ყველა საქმე არის დაიცვა სახელმწიფო. შესაბამისად უნდა შეიქმნას შესაბამისი სტრუქტურა, შესაბამისი საკანონმდებლო ბაზა, შესაბამისი საფინანსო უზრუნველყოფა. ამას ყველაფერს მომზადება უნდა, ამას დაშიგება 5-6 შეიძლება 10 წელი დაშიგდეს. მაგრამ, როდესაც ჩვენ გეყოლება უკვე და ასევე სკოლიდან უნდა დაიწყოს პროგრამა, უნდა შეიცვალოს პროგრამა. საქართველოს ისტორიაში ისტორია ისწავლება სულ, რა ვიცი, ზე საბჭოთა კავშირის დროს დაწერილი ისტორიის წიგნებიდან, გონი. მაგალითად, რა დანაშაულებები იყო, რა იყო ბავშვების იდეოლოგიური მომზადება იწყება ოჯახიდან, სკოლაში. უნდა გაიზარდოს ის თაობა, რომელიც უკვე მომზადებული შედის ჯარში. და მისთვის ეს არის ვალდებულება და არა ძალის წაყვანა. ეს ყველა ადამიანი, ყველა მოქალაქის ვალდებულება არის ემსახუროს საკუთარ ქვეყანას და მეორე ვალდებულება გადაიხადოს გადასახადი. აბსოლუტურად გეთანხმებით. რაც შეეხება თაობათა ცვლილებას და თაობათა აღზრდას, ალბათ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი იარაღია სახელმწიფოსთვის. ეს არის ყველაზე სერიოზული დივიდენდი, რაც უნდა ჩადოს ნებისმიერმა ხელისუფლებამ საკუთარ მოქალაქეში, მაგრამ მე რო უყურებ სიტუაციას, მე არ მინდა რომ არარგუმენტირებულ ლანძღვას დაემგვანოს ჩემი ლაპარაკი, თუმცა ნებისმიერი ოპონენტი თუ რომელიც იქნება კრიტიკულად განწყობილი ამ რეალობის მიმართ, რომელსაც მე ვიტყვი, აქვედადოს მისი არგუმენტებიც, იმიტომ რომ არ ხდება განათლების სისტემის სწორი რეფორმირება, მათ არა სრულო განათლების სისტემაში დანერგონ ის ძირითადი ასპექტები, რაც ხანგრძლივ ეტაპში მოიტანს კეთილდღეობას და სიძლიერეს სახელმწიფოსი, იმიტომ არა აქვთ, რომ ისინი მოდიან 4 წლით, მოდიან 8 წლით, მოდიან 12 წლით. ну ახლა არ ვიცი დღევანდელი ხელისუფლებას კი უნდა რომ 2000 ჰე იქეთ კიდე 12 წელიწადი გადააშოროს მართვაში და გახდეს აბსოლუტური ტირანი, მაგრამ ზოგადად ხო არ უყურებენ ამ საკითხს სერიოზულად. ისინი არიან მედროვეები,
სამწუხაროა ამის თქმა, მაგრამ ეს არის ფაქტი და ახალგაზრდები, რომლებიც მათ ჭიდილში, ანუ მათ ხელისუფლებაში ყოფნის დროს გამოიზარდნენ, ხო? ისინი დარჩნენ მოკლებული სულიერ საკვებს და იდეოლოგიურ საკვებს, კი აბსოლუტურად გეთანხმები მე თქვენთან. და ჩვენი რეალობა, ქართული კაცის რეალობა შეეჯახა აი როგორ რაღაცებს, იცი, აი თუნდაც შეხედეთ ოლიმპიადას, ხო? დღეს გენო პეტრიაშვილი გახდა ოლიმპიური ჩემპიონი და მინდა მიულოცო სრულიად საქართველოს, მაგრამ ორი შემთხვევა იყო, როდესაც ორი ქართველი ერთმანეთს დაეჯახა ტატამზე სხვადასხვა სახელმწიფო სახელით. ეს ჩვენი ერის ტრაგედიაა. ეს არის ხელდაჭრილი საზოგადოების ნათელი მაგალითი, თუ როგორ წავაგეთ ჩვენ ომი ჩვენ მდგომარეობასთან და ჩვენ თაობებთან. ამას რატო არავინ არ უყურებს, მე არ ვიცი. გეთანხმებით, ეს არის ჩვენ პირველ რიგში, ეს არის იდეოლოგია. ეხლანდელ ახალგაზრდებს ბევრთან აქვს საუბარი, საერთოდ არ აინტერესებს, არც ჯარის გაგებაც არ უნდა, საერთოდ რა ჯარი არის, ჯარი კაცო რა ის არის, ფული როგორ გააკეთონ და როგორი ის არის. მე მესმის, რომ ცხოვრება ეგეთი, მაგრამ საჭიროა აუცილებლად იდეოლოგიური მომზადება. უკვე სკოლებში უნდა დაიწყოს ოჯახები, მაგრამ ოჯახებიც აღარ არის, ბატონო დავით. ეხლა ფაქტიურად ბავშვები ან დედა არის წასული, ან мама არის წასული სკოლსახლიდან. და ზოგჯერ ორივე არის, ორივე მშობლები არიან წასულები და ბავშვები დატოვილი ხავთ ბებია ბაბუას ამარა. და ფაქტიურად ოჯახი ვეღარ იზრდება, უკვე თაობები გაიზარდა დედმამის გარეშე. კი, Skype-ით გაზრდილი ბავშვების თაობა წამოვიდა Skype-ით გაზრდილი. სამწუხაროა, ხა ამის თქმა რომ იწევს, ამას არ ვაკეთებ ირონიზირებას, ნამდვილად არ გამიგოს. ჩემი შემთხვევა არის ეგა, ჩემი შემთხვევა, მე რო ჩემი ყველაზე პატარა იყო 4 წლის, მე რო ნახე უკვე იყო 15 წლის, მე 16 წელში. მე ხო ობიექტური მქონდა მიზეზი, რომ ვერ ჩავდიოდი ის მიზეზების გამო, რაც ნაციონალებმა გააკეთეს, მაგრამ რაც არ უნდა იყოს, ესი არის, მნიშვნელობა არ აქვს რა მიზეზით არის ადამიანი ემიგრაციაში. ფაქტიურად 22 მილიონი ნახევარი ადამიანი გასულია ქვეყნიდან, ბავშვები აიზრდებიან არა ისე როგორც უნდა იზრდებოდნენ, არამედ მშობლების ზრუნველობას მოკლებულნი. და ეს არის ჩვენი ტრაგედია, ჩვენი ტრაგედიაა. და ჩვენი მთავრობები ამ შემთხვევაში დაწყებული თავიდანვე, ასე ვთქვათ, არასოდეს ზრუნავდნენ ადამიანზე. ანუ ჩვენ ზრუნავთ სახელმწიფოზე, მაგრამ სახელმწიფო ადამიანზე როდის უნდა ვიზრუნოთ? აი, მაგაზე არავინ არ ფიქრობს, რომ ადამიანი არის თავარი. თავარი რესურსი საქართველოსი არის განათლებული ადამიანი. აი ეს არის ყველაზე დიდი დეფიციტი ნებისმიერ ქვეყანაში. ნებისმიერ ქვეყანაში და შენ საკუთარ მოქალაქეს აიზოლებ, რომ დატოვოს ქვეყანა და წავიდეს საშოვარზე სხვაგან. ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული. იმის მაგივრად რომ შექმნა პირობა, რომ ეს ადამიანი დაბრუნდეს სახში და მიხედო საკუთარ ოჯახს, საკუთარ ფულებს, საკუთარ ქვეყანაში გადაიხადოს, გადასახადი იმას მაგივრად რომ ამაზე იზრუნოს, შენ ზრუნავ იმაზე, რომ შენ წაართვა მოქალაქეობა ადამიანებს, შენ გააგდო მოქალაქე იქი და შენ გააგდო ჯარიდან პატრიოტი ადამიანები, გაყარო სახელმწიფო სამსახურიდან ვინც რაღაცას ჭუა მოეკითხება, დანიშნო ადვილად მართვადი იდიოტები, რომლებიც კითხვასაც არ დაგისმარენ, შეასრულებენ ნებისმიერ საგის, მოვიწერენ ხელებს ყველაფერზე. და ეს არის რაღაც ფსიქოლოგია, იდიოტი დანიშნავს თავიზე უარეს იდიოტს საკუთარ თავზე. ნუ იოლად სამართავი ადამიანები, როგორც ჩარ. დიახ. ხო, ბაი ბატონია, ახლა აი ელემენტარულ მაგალითს გეტყვით, ფსიქოლოგიური მომენტი არის. ვლადიმერ პუტინმა რატო შეარჩია მედვედევი იმაზე, თანამდებობაზე? დროებით რო დანიშნა პრეზიდენტად, ასე ვთქვათ. თქვენი აზრით? იმიტომ რომ თავიდან ბოლომდე კონტროლის ქვეშ იყო და იმიტომ. ეგ ერთი მომენტი და მეორე მომენტი კიდე გაგეცინებათ, მაგრამ იმიტომ რომ ის უფრო დაბალი იყო მასზე ფიზიკურად, ვიდრე თვითონ არის. გამიგე? და ასევე არჩევენ მან საქართველოსი ადამიანები საკუთარ თანამშრომლებს, საკუთარ ასე ვთქვათ ქვეშემდგომებს. ანუ მოვიდა ისა და ისა, იმის მაგივრად არ არის არავითარი ცენზი, არავითარი შემუშავებული იმ ადამიანს, რა განათლება ცოდნა გამოცდილება უნდა ჰქონდეს, რომ იმ თანამდებობაზე იმუშაოს.
პირდაპირ იღებენ და ვიღაცა ტესტირებას აკეთებს. ახლა ისმის კითხვა, ტესტირებას ვინც ატარებს, იმან რა იცის? აქვს ამის უფლება საერთოდ? აი ჩვენ ეს პრობლემა ყველგან აგვაქვს. აი ეს აი საქმე მომ საქართველოში. ყველგან არის ეს პრობლემა. ადამიანი მოდის თანამდებობაზე, არა მე მინისტრი მინდა ვიყო, მაგალითად. კარგია, კაცო. ჭამასმის მინისტრი მინდა ვიყო. ეს აქ თავში მეტი არაფერი, მაგრამ ჭკუ არ მოეკითხება, რისთვის გინდა გახდე მინისტრი. ზოგი ამბობს კონკრეტულად მინდა ეს რეფორმა ჩავატარო. ესმის საგანი პროფესიონალია შეიძლება ენდო. აი თავდაცვის მინისტრობაზე რო აპირებენ, იმას რა ესმის, გარაგამოცდილება აქვს? რა გააკეთა? ჯარში თუ უმსახურია საერთოდ? დღევანდელი მინისტრები აი გარტყმაში არ არიან, გაცო. დაწყებული სააკაშვილის დროიდან. გონ თევზაძის მერე ჩვენ პროფესიონალი სამხედრო ჩამოყალიბებული ადამიანები არ ყოლია მინისტრად. ჩაი ნორმალური დალაგებული. დეგენერატები იყვნენ თავიდან დაწყებული სააკაშვილის დროიდან ყველანი ბოლომდე დღემდე. მათ არ იციან სახელმწიფო სამხედრო სისტემა რა არის. და იმას რა უნდა მოსთხოვო? იან იმან რა რეფორმები უნდა გაგიკეთოს? მინისტრის აპარატი ამერიკაში არის 54 ადამიანი, მინისტრის აპარატი საქართველოში რამდენი კაცი არის შტატში? ხო, აი მაგ საკითხში ყველაზე მაგრად ბალახობენ. სხვათაშორის მინდა გითხრათ, მაგ საკითხში ბალახობენ ყველაზე კარგად. იქამდე მშვენიერი წესიც აქვთ პირდაპირ კანონით არის გამტკიცებული მინისტრი თუ მიდის ყველა მინისტრის აპარატის თანამშრომელი წეს განცხადებას და მიდის და მოდის მერე ახალი მინისტრი და მოყავს ახალი სამწყსო და იწება ახალი პარსვა ბიუჯეტის და თქვენ რო ნახოთ და ჩახედოთ რა კატეგორია მოდის ახლა მე ზუსტად ვიცი არ მინდა პერსონიფიცირება მაგრამ და მერე იწება ეს უცხოური ვიზიტები მერე ვისად გაუშვებენ ვისად გამოუშვებენ ვინ რა უნდა გააკეთონ ჯერ მართლა პარტიების ოფისიდან გამოსულმა ეგრეთ წოდებული ლიდერის შვილებმა, რომლებიც თავდაცვის სამინისტროს თქვა სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტში, ლოგისტიკის დეპარტამენტში, საერთაშორისო ურთიერთობათა დეპარტამენტში, სხვადასხვა ისინი არ ზოგი ხალბიუწებები არ შექმნილი, მიიყვანეს და დასვეს იქ, იმიტომ რომ იქ კარგი ხელფასია. აი ამ მოტივით რა, ადამიანებს არანაირი განათლება და კომპეტენცია ემსახურონ თავის საქმეს. და საერთო ჯამში ასი სპირალი სახელმწიფოებრივი, რომელიც იდეალიზირებულს ყოფს სინქრონს. ხო? სინქრონს. ა ფორმულა ხო არ არსებობს, ყველა სახელმწიფოში არსებობს რაღაცა იდეოლოგია, რაღაცა მიმართულება, არსებობს წლობითი გამოცდილება აღმშენებლობისა და წინსვლის და ამას ემსახურება მთელი სახელმწიფო. რა ვიცი, ესეთ რაღაცას არ ცნობენ. აი ყველანაირი ფიზიკური და ქიმიური კანონების წინააღმდეგ მავალი ერივართ. აი არავის არ ეცხინოს მანა ასია. მე აი ახლა ჩვენი მდგომარეობა, მithumetes რო როდესაც ჩვენ გარშემო აი როგორი ომი მიდის რუსეთში, როგორ ვითარდება, მე მგონი რუსეთ-უკრაინის ომზე ხო როგორ მიდის? რა ხდება ახლა აღმოსავლეთში, რა ხდება? აი ახლა ჩვენ არ ვიცით სომხეთ-აზერბაიჯანში როდესაც ხდება ისე ომი. ჩვენ არ ვიცით ეს ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება გათამაშებული იყოს. ჩვენ პრობლემა საქართველოს იმასია და საერთოდ კავკასიის რესპუბლიკების ამ სამივე ჩვენი რესპუბლიკების ჩვენი ქვეყნების ჩვენ თვითონ ვერ ვაკონტროლებთ ჩვენ გარშემო არსებულ ვითარებას და ჩვენ ქვეყანაში არსებულ ვითარებას და ანუ მე მგონო შეგნით შესაბამისად ვინ რას დაგეგმავს და ვინ რა ინტერესებს ადარებს ჩვენ არ ვიცით ასეთ შემთხვევაში ჩვენ არა გვაქვს მორალური უფლება რო ისეთი თავრობები ყავდეს და ისეთი გეგონება ვიყოთ შუა გულ სადღაცას ოკეანეში რომელიღაც კუნძულზე და რო არავინ არ გვაწუხებს ასე თქვა ზვიგენების გარდა ან შაპის გარდა ან რაღაც გარდა და სხვა პრობლემა არ გაგვაჩნია და შეგვიძლია წემსიც ყავდეს იქ დირექტორი და აისლანდია ავიღოთ ახლა ჩვენი მაგალითია ხან მასშტაბებელია დირექტორი და ხან ვინ შეუძლია ეს იმიტომ რომ ის სხვა გარემოა სხვა გეოპოლიტიკური სიტუაცია ჩვენ ვართ ეპიცენტრში შესაბამისად ჩვენ არ შეგვიძლია მივცეთ თავს უფლება იდიოტები დავნიშნოთ ხელისუფლებაში, მოვიყვანოთ ხელისუფლებაში. იდიოტები ხქია, ახლა ყველაზე რბილი სიტყვა, რომელიც შემიძლია ვიხმარო ასეთი ადამიანების მიმართ. არ აქვს შეიძლება მათი არჩევა, არ შეიძლება მათი მოყვანა მათ ხელისუფლებაში, მით უმეტეს აღმასრულებელ ხელისუფლებაში,
მოიყვანო ისეთი ადამიანები, რომლებიც არიან ხელის ბიჭები, ვიღაცის მიმტანები და ტუფლების წმენდავები, ვიღაცა მდიდარი ადამიანის. არ შეიძლება მაგ ადამიანებს მათ გაჩერება. რომ რო დაიწყოს, ეგენი იქნებიან პირველები, ვინც გაყიდიან ქვეყანას. პირველები იქნებიან. და შესაბამისად მაგ ადამიანებთან როგორ შეიძლება რაღაცა, როგორ შეიძლება ანდო შენი ოჯახის უსაფრთხოება, შენი თავის უსაფრთხოება. ხო? აქედან დაწყებული და შენი ოჯახის კეთილდღეობაც. და როდესაც თქვათ ამბობა, აი ეხლა რომ რამე მოხდეს, ღმერთმა დაიფაროს. რამე რომ მოხდეს, საქართველოს როგორ არის დაცული? ფაქტიურად დაუცველი არის საქართველოს. იმიტომ რომ ვინც კი მე პირადად ვინც ვიცნობი რაღაც გამოცდილება, გამოცდილი ოფიცერი იყო თუ მეთაური იყო თუ ზემდეგი იყო, ყველა ზოგი მძღოლად მუშაობს ევროპაში, ზოგი აქეთ არის წამოსული, ზოგი იქით არის გადასული, ზოგი სად. მე არ ვიცი ვინ დარჩა კიდე მან, ვისაც შეუძლია იარაღი აიღოს და რაღაცის ორგანიზება გააკეთოს ადგილს. ანუ ჩვენ პრობლემა გვაქვს სერიოზული კადრების. მეორე, რას ვაკეთებთ ჩვენ? რა თავდაცვის ზღუდეები გვაქვს მომზადებული? ვინ არის იქ სამოქალაქო თავდაცვის მიმართულებით რა ხდება? რამდენად არის ჩართული თქვათ იგივე ვეტერანთა დეპარტამენტი, რომელიც ჩვენი რეზერვი ოფიცრები ან ზემდეგები რამდენად არიან ჩართულები ამ სამოქალაქო თავდაცვის საკითხებში? ბევრი ისეთი მიმართულებია, ბატონო დავით, რომელსაც ჩვენ აი ერთი ალბათ ერთი, რა ვიცი, ერთი წელი შეგვიძლია ვისაუბროთ ყველა მიმართულებაზე, იმდენი არის დასარჩევი. და მან შედან ადამიანები, რომელთ ამაზე არც ფიქრობენ, არც არასოდეს უფიქრიათ, წარმოდგენაც არა. და ეხლა რო ელაპარაკო, იმისთვის ეს არის ჩინური ანი ანბანი. ჩანბარი ანბანიც არ არის ეროგლიფები, რომელსაც ვერასოდეს ვერ გაიგებს. და აი ჩვენი მდგომარეობა, დღევანდელი მდგომარეობა არის, აი როგორ გითხრათ რა, კატასტროფასთან მისული უკვე, ზღვარზე მისული. და ამ შემთხვევაში ჩვენ ვარ ძალიან მოწყლა მდგომარეობაში, მაგრამ ყველა თვალი და ყური უნდა გაახილოს უკვე დროა. ბატონო ბოჭა, იდიოტების ხელისუფლებაში მოყვანასთან დაკავშირებით გამახსენდა გენერალ დე გოლს, საოცრად ძლიერ მართველს და ისტორიულ პერსონას აიგუთის ესეთი სიტყვები, რომ როგორ შეიძლება სულელები და ბრიყვები ხელისუფლებაში მოიყვანონ, ისინი ხო რესპუბლიკას მადონეზე დაიყვანენ. ო, გენიალური ნათქვამია. ასევე ნათქვამია, კარგად, ვაჭრის აშენებული ქვეყანა არავის უნახია მსოფლიოში. კი, კი, იმიტომ რომ ყველა ვაჭარი სამშობლოს იქ უყურებს, სადაც მოგებას იპოვის და სამშობლო დაღირსება ცოტა მაღალი მატერიებია. რა თქმა უნდა, მაგითაა ჩვენ უნდა მიყვეთ იმას, რომ მეპურე პური უნდა აცხოს. ამერიკაში თქვენ გინახიათ, ერთადერთი დონალდ ტრამპმა შეძლო, იმიტომ რომ მისი ლიდერის თვისებებია, ქარიზმატული ლიდერია, შეძლო დიდარმა ადამიანმა დაეკავა თეთრი სახლი. დანარჩენი არასოდეს ამერიკელი არ აირჩევს დიდარ ადამიანს თეთრ სახლში. აი თქვენ თუ შეხედავთ პრეზიდენტები, აი დაგეგოთ მეორე მსოფლიო ომის მერე ვინც იყვნენ, ყველანი იყვნენ ბომგამოვლილი ოფიცრები. ყველა, გინდა ნიქსონი ავიღოთ, გინდა კენედი ავიღოთ, როლანდ რეიგენი, ყველა ჯარის ოფიცრები იყვნენ, ყველა მსახურობი, ლინდონ ჯონსონი. ნუ რაზე არის ლა ლინდონ ჯონსონი, რომ საერთოდ პოკერს თამაშობდაო და იმას რაღაცებს იმას ჯარში რა, ფულზე და იმაზე კორეაში როცა იყო. მაგრამ აი წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ყველა აბსოლუტურად ყველას ქონდა ნამსახურები ჯარში. აი ახლა აიღეთ ვიცე-პრეზიდენტები ვინები არიან მომავალი. ყველა ერთ ერახში აქ ნაომარი, ის რო არის, რა ქვია, დონალდ ტრამპის ვიცე-პრეზიდენტი კანდიდატობა, კანდიდატი ვინც არის და კამელა ხარისმა ვინც აირჩია, ისაც ეროვნული გვარდიის ოფიცერი იყო. თულთან შომელი მსახურობდა, ოფიცერი თუ არ მსახურობდა, ხო. შესაბამისად, იმიტომ რომ ეს არის მთავარი, იმიტომ რომ ის სისტემა გამოვლილია, იმას გამჭდარი აქვს ადამიანს უკვე სისხლში და ხორცში სახელმწიფოს სამსახური. და პასუხის უნდა არის პირველ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. შესაბამისად ის ადამიანი უნდა ასეთი ადამიანი უნდა იყოს არჩეული, როგორც ადგილობრივ ხელისუფლებაში, ისევე საპარლამენტო და ისევე იმაში და. ეხლა
მე არ ვიცი გირჩია თუ ყვახი არის იქ ვინც არის არც უნდა იყოს არა ეს ადამიანები ჯერ წავიდნენ სამშობლოს სიყვარული დაამტკიცონ ემსახურონ სახელმწიფოს და მერე ილაპარაკონ წარმატებას ან ისევ გირჩთან მიმართებაში ეს უბრალოდ თორემ მე მაგათ არ განვიხილავ რაღაცა ძალად რომელზე შეიძლება ნებისმიერ მომენტში აქცენტი გაკეთდეს ერთადერთი ძალის ხარისხი თუ შეიძლება ამ დიალოგში მაგათ მიეცეთ ეს არიან манипуლირებული ძალა ხელისუფლების მიერ დესტრუქტანტები და წერტილი რომელსაც ხელისუფლება იყენებს საკუთარი ემოციების უпростоრად საკუთარი განწყობების შესაქმნელად და ეს ძალიან ცუდი თამაშია საკუთარ საზოგადოებაში როდესაც შენ ასე რობოტ ტექნიკით მართავ პოლიტიკურ პროცესებს და იწვევ საზოგადოების კონების დაჭრუნებას ეს არის ღალატი და ამას ჭირდება ზუსტად პატრიოტიზმი იმ უშიშროების სამსახურებში იმ საპოლიციო სამსახურებში იმ საზოგადოებაში იმ მეცნიერულ სფეროებში რომ ზუსტად ეს არ განახორციელოს ნებისმიერ ხელისუფლებამ რობოტექნიკა ანუ რობოტული გონებით მიდგომა პროცესებამდე სასიცოცხლო პროცესზე ეს არ არის რაღაცა თამაში ეს არის ეგზისტენციალური გამოწვევები ჩვენი საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ წლების მანძილზე საზოგადოებაში როგორც ჩვენი საუბრის დროს აღნიშნეთ, არ მომხდარა თაობათა ღირებულებების ჩანერგვა, არ მომხდარა იდეოლოგიურად მათი სწორი წარმართვა და გაზრდილი ადამიანების სხვადასხვა ცნობიერების ხელისუფლებების შორის ხო რადიკალურად დაკარგულები არიან საკუთარ სამშობლოში. სამწუხარო და ამის თქმა მიწევს, მაგრამ მარტო სამშობლოს სიყვარული რომ შენ ქვეყანა გიყვარ, შენ ქართველი ხარ და აქ დაიბადე, იმისთვის არ არის საჭირო რომ შენი ერი წინ წაიღო. შენი ერის პასუხისმგებლობა ზუსტად იმაში მდგომარეობს, რომ შენი წილი ტვირთი ითვირთო და ბოლომდე გაიტანო ეს მიუხედავად წინაღობისა. აი რატო ლაპარაკობთ ახლა ბატონი გოჩა იმაზე, რომ კარგია თუ სამხედრო მოვა ხელისუფლებაში ყოფილი ან ამყოფი იქ ნამსახურები, იმიტომ რომ იმან იცის როგორ უნდა გაიტანოს მისი თავი, რა არის მისი წილი პასუხისმგებლობა, როგორ უნდა გაიყვანოს მან მისი მეგობარი და რა მისია, რა არის მისი ვალი ფორს მაჟორულ სიტუაციაში. გამომდინარე აქედან, როგორც ოჯახთა ერთიანობა ქმნის გარკვეულ სოციუმს, ისე გარკვეული სოციუმი მაღალი პასუხისმგებლობით ქმნის ძლიერ და განვითარებულ სახელმწიფოს და როდესაც ეს განვითარებული სინქრონი და სპირალი არ არის, მაშინ არის ბრბო, მაშინ არის ტომობრივი ცნობიერება და ამ ტომობრივ ცნობიერებას მართავენ უბრალოდ როგორც ხეულებს. აგრეთ მიჭირს ამის ლაპარაკი, მაგრამ წლების მანძილზე ამას უყურებთ და მტკივა რა, ყველაფერი რომ მტკივა. მართალი ვზანდებით დავით, სამწუხარო ჩვენ დავკარგეთ, აი დაკარგულია 20 წელი. ფაქტიურად 20 წელია დაკარგული. ის რაც იყო ჩადებული, ის არაფერი არ შესრულდა. ბოლომდე რაღაცა დონემზე მივიდა და მერე გაიყინა. თითქოს აი ჰაერშია გაყინული. აი მაგალითად ბელორუსიაში თუ ჩახვალთ, იქ ნახავთ, რომ ის გაყინულია 99 წელს იქ, სადღაცა აი საბჭოთა კავშირი რო იყო რაღაცა დონეზე მისული და იმის იქით რო არ მიდის, მაგრამ ისაც არ არის დანგრეული ჯერ კიდევ. აი ეს დაემ დონეზე არის ახლა ფაქტიურად საქართველოსი სისტემა, სამხედრო სისტემა გაყინული. თქვენ აღნიშნეთ აი საქართველოს ბედი დღევანდელ გეოპოლიტიკურ პროცესებში, როდესაც სომხეთის გამოწვევა იქ არის, რეალური გამოწვევა არის სომხეთის, იმიტომ ნებისმიერ დროს შეიძლება გახდეს პროცესები უმართავი და ეგზალტირებულმა მასამ გადაწყვიტოს იქ ბრუტალურად ყველაფერი მათი ცნობიერების მიხედვით. ეს არა გასაკვირი, არ ვამბობ ამას ირონიულ ვარიანტში, უბრალოდ ლაპარაკობ იმ ხელოვნური იყო ბევრი პროცესი, ეს ძალიან ჩანდა რეგიონს თუ შევხედავთ რა, იქ თურქეთის იმპერიალისტური ზრახვები და თურქეთის სამხედრო პოტენციალის გასათვალისწინებელია, რომელიც ისრაელს უქმნებს იქეთ თიც არავის არ უყურებს იმას აქ მისი შეერაღებული ძალები და ფიქრობს რომ იმას ამის ამბიცია აქვს. აქეთ ირანი ფაქტიურად ბატონო გოჩა მე გავკადნიერდები თქვა რომ თუ დაისახება კონფლიქტი ისეთ ქვეყნებში რომლებსაც არ ექნებათ საზღვარი უშუალოდ პირდაპირ და ჩვენ ვიქნებით მათ შორის, ჩვენ ტერიტორიას ისე გაივლიან და ისე გამოივლიან ჩვენი სამხედრო პოტენციალის გათვალისწინებელი, არ შეგვეკითხებიან ამას. არა, შევითევნ პარა, ჩვენ ვიქნებით მოდეში და იმას რა ქვია საროსკიპო კალევის დონეზე მეპანილი, როგორც უნდათ ისე უნდათ ისე გაატარებენ და უარს რობენ ეს ხო და იმიტომ რომ
ფაქტიურად ლაჩრული პოლიტიკა გავატარეთ ბოლო 12 წლის მანძილზე, მაგასაც ეძახდნენ სტრატეგიული მოთმინება. ეს სტრატეგიული მოთმინება არ არის. სტრატეგიული მოთმინება არ არის შენი ჯარის შეასუსტო. შეიძლება არ უპასუხო რაღაცას, მაგრამ შენი ჯარის შესუსტება ეს არ არის სტრატეგიული, ეს ღალატია ეს ქვეყნის. შენ ოფიცერს გადაუხადო ფული რო ჯარი დატოვოს და წავიდეს სამსახურიდან. აბა რა გაკეთე. და ასე შემდეგ. ეს არის ღალატი. ანუ მაგას უნდა შევეხო შეთაშორის, აი მაგის დეტალები მაქვს აქ ნასწავლი რა და ისეთი დეტალები მაქვს მაგ ყველაფრის აღებული და ნასწავლი, რომ გაუცება შეიძლება რა. ჯერ მარტო ესეთი პიროვნება იყო ხუჩა გაბიევი, საბჭოთა კავშირის ჩემპიონი იყო ტანვარჯიში რა და შეერგებულ ძალებში სპორტულ აღზრდას და იმას ხელმძღვანელობდა ეს ბიჭი. ანუ არ ვიცი ალბათ ნებისმიერი სახელმწიფო ტანმოვარჯიშე იყო რა, იამაყებდა ამ კაცს. თან ოსი იყო წარმოშობით ჩვენ ჯარში. ესე იგი გააგდეს როგორ იცი შეერაღებული ძალებიდან 20 წლის სამსახურის შემდეგ ვიცე-პოლკოვნიკი კაცი. ციხლით გააგდეს, ამფული აიღე ანტრაქტში პანჩურით გაგიშვებ დაკიდან რა. ამას ეუბნებავს ვინც ყოველშვილის ამერიკის შეერთებულ შტატებში სწავლება გავლილი ოფიცრები, რომლებიც მთელი თავისი ცხოვრება გვაყვედრიან თავის თავზე ჯანჯღავები ესენ ისინი, რომ აი იმათ მაგ რაღაცა იციან და ნახეს და ჩვენ არასდროს არაფერი არ ვიყავით. აი რატო გაჩნდა კიდე ამერიკული მიმართულების მიმართ გარკვეული პროტესტი? რატო გაჩნდა? იმიტომ რომ რეალობაში აი ესეთმა ადამიანებმა ძალიან მოაბეზრეს საზოგადოებას თავი. ეთანხმებით, ბალანდავით. ეხლა, აი მე ეხლა მაგასაც გეტყვი, ეხლა თქვენ ბზანეთ, რომ ის ამერიკაში გავლილი რაღაცა კურსების, ნუ ვიცით რა კურსებიც გაიარა. ამერიკაში გაიარეს თუ სად გაიარეს, მაგას მნიშვნელობა არ აქვს, სად გაიარა მან კურსები ამ ასეთმა ადამიანებმა. თავარია რა გააკეთეს და რა ჩამოიტანეს მან. მე აქ რო ვისწავლე, მაშინ ეხლა მე თავდაცვის მინისტრის შესახურო, მე ვიყავი მესაზღვრეებში, ხო, სასაზღვრო დეპარტამენტში. მე რო გავიარე აქ სანაპირო დაცვის აკადემიაში კურსები, სანაპირო დაცვის სასწავლო ცენტრებში კურსები და ისინი რო ჩამოვედი, მე ეს დავწერე და როდესაც ვიყავი მეთაური სანაპირო დაცვის პირველი დივიზიონის მეორე დივიზიონის მეთაური ფოჩი, სერიოზული კამათი მქონდა, მე ჩვენ ამერიკელ ასე ვთქვათ ინსტრუქტორებთან ჩამოსული იყვნენ, ეს რატო არ გამოდის ის ის რუს და ბოლოს მეავდექი რომ ჩვენ თუ გინდა რომ გამოგვიდეს რამე, მე ეს კულუარულად მიდიოდა მუშაობა, უნდა შევქნათ ცალკე სტრუქტურა, დაუხატე სტრუქტურა და უსაბუთე რატომ არის ეს სტრუქტურა საჭირო ცალკე. მაგრამ ეს ჩემგან არ უნდა მოდიოდეს მე, იმიტომ რომ მე რავინ არ მომისმენდა თბილისში, მე პოჩი ვიყავ. მე დაუსაბუთე ესე, მაგრამ შემდეგ იმათ მიიტანეს თბილისში და შეიქმნა სანაპირო დაცვის სტრუქტურა, რომელიც მე დაუხატე მათ ქაღალდზე თავიდან. ასე იყო. მე დაიწყო მუშაობა თბილისში, მე გახდა ეს სტრუქტურა ისა და ამ სტრუქტურის ყველა ფუნქციონალური მოვალეობაზე მე პირადად მუშაობდი. და ბევრი ოფიცერი ასეთმა მაშინ ისწავლობდა და ვინც გაიარა, ჩვენ ყველა ეს ყველაფერი შევქმნით და დავდეთ და დღემდე მუშაობს. მაგიტომაც, როდესაც ადამიანი გააგზავნის სადმე სასწავლებლად აკადემიაში კურსებზე, ის უნდა ჩამოვიდეს და ის შეძენილი ცოდნა უნდა დადოს ფურცელზე, თუ როგორ უნდა იქნას ეს გამოყენებული ქართულ ჯარში ამ შემთხვევაში, ხო? და ეს რას მოგცემს? რა პლუსები აქვს, რა მინუსები აქვს? გამოგვადგება ეს თუ არა ჩვენ? იქნებ რამეა შესაძლებელი? ამაზე ვინმე თუ უფიქრია, ეს ანალიტიკა თუ არსებობს საერთოდ? მაგაზე მე არ ვიცი, მე არ მინახია მაგალითად. მე ერთადერთი მახსოვს ერთი იგივე ჭელიძე მეუბნებოდა მაგას ფათაშორის. ვიქტორი ჭელიძე, როდესაც ჩამოვიდნენ ოფიცრები თურქეთის აკადემიიდან, ცხონებულმა ადმირალმა ირემაძემ დაიბარა და შეხოვა დამიწერეთ ხოს ყველაფერი, თქვენ რა ისწავლეთ და რა გააკეთეთ და როგორ უნდა გამოიყენოთ ეს საზღვაო ძალებში მაგალითად. ამას აკეთებინებდა ის და დღევანდელი ხელმძღვანელობა აკეთებს ანალიზ საერთოდ და დღემდე რატო არ არის შექმნილი ის პირობები საქართველოსში, რომ მაგალითად ჩვენ საზღვარგარეთ არ გვიწევდეს უკვე გაგზავნა ოფიცრებსკენ მომავალი ოფიცრებს, რომ ჩვენ მოვამზადოთ ჩვენი ჯარისთვის ჩვენივე ეს პირადი შემადგენლობა. ანუ ჩვენი სასწავლო ცენტრები უნდა იყოს უკვე ინდონეზე, თუ აქეთ ვასწავლიდეთ სხვას. ყველა მიმართულებით უკვე 20 წელი გავიდა. მაგრამ დღემდე უყურებ ბატონო დავით იმას, რომ აი ამერიკული ჯარი ჩამოვა,
ну ვიღაცა ჩამოვა ინსტრუქტორები და მოგვებზადებენ ბატალიონს. ან ასეულს, ან კავშირგაბმულობას, ან რაღაცა ეგეთ პროგრამები აქვს რაღაცა. და ისმის კითხვა, ბოლოს ეს 20 წელი რას აკეთებდი? ნო, აი კონკრეტულად სამხრეთ რას აკეთებდი, რატო არ აკეთებდი? სად არის ჩემი სპეციალისტები, მომზადებული სპეციალისტები? არა ყავს, დაწავიდნენ. ანუ რაში დაიხარჯა ფული? აი ჩვენ საუბრობდით, რომ ბევრი დახმარება მოვიდა, მაგრამ წავიდა არამიზნობრივად. აი ეს არის იგივე არის, რომ შენ რესურსს არ იყენებ მიზნობრივად. ადამიანს შენ ხარჯავ ფულს, დროს ადამიანის მომზადებაში და მე იმ ადამიანს უშვებ. ვიღაცა იდიოტი მოვა და იცი რა, მე აღარ მინდა შენთან მუშაობა და წადი. ახლა შენ ფული და წადი. ეხლა ისმის კითხვა, ის ვინც გააკეთა, ეს მაშინ იზორიას ხელით კეთდებოდა, ხო? თუ მისი მოგონილი არ არის, ვინც არ უნდა იყოს. მინისტრი იყო იზორია, ხო? ვინ არის იზორია, რომ შენი და ჩემი გადახდილი გადასახადის ფულით მომზადებული ადამიანი იმან გაუშვა ჯარიდან? არავინ, ეს არის კრიმინალი, როდესაც ხო? და იზორია არის, ახლა ჯეიმს ბონდი 007 და ესა რა ქვია, რემბო და ყველაფერი ერთად აღებული, რომ ის დაგვიცავს ჩვენ? ისე გოჩა, იცით რა, მაშინ გურამ ნიკოლაიშვილი ძალიან აქტიურად ლაპარაკობდა მაგ საკითხებზე და საუბრობდა, რომ ეს რეფორმა არ არის, ეს არის კრიმინალი და მაშინ ძალიან ბევრჯერ მეც მისაუბრია, რომ როგორ უნდა ხდებოდეს, მე ბევრჯერ ამიხსნა, ახლა თვითონ ამიხსნა გურამა, იმიტომ რომ იცოდა და განათლებული ადამიანია რა, მარტო სამხედრო წოდებაც არ არის და ის არის სერიოზულად მოაზროვნე კაცია რაც. და იმან ახსნა და განმარტა და მე ბევრჯერ გავუკეთე ამას დიფუზია, რომ საზოგადოების წინაშე რომ შესაძლოა რეფორმა მიმდინარეობს, პირველ რიგში ეს ხდება საპარლამენტო დონეზე, ხდება მისი დამტკიცება და შემდეგ ამას მინისტრი ტექნიკურად ასრულებს თავის ჯგუფთან ერთად. მინისტრს არა აქვს უფლება რამე რეფორმა განახორციელოს შეიარაღებულ ძალებში, რომელიც გამოიწვევს ისეთი სტრუქტურული ქვედანაყოფების შემცირებას, როგორც არის მაგალითად საარტილერიო დანადგარის გათვლის деструктуризация. როგორ შეიძლება ახლა თუ არის თქვა ქვემეხში 4 ქვემეხზე 4 კაცი ან 2 კაცი ან 3 კაცი გათვლილი, გაჭნია მისი ტიპოლოგიის მიხედვით შენ ადგილად თქვა რომ არა 4 კაცი არ არის საჭირო, მიდი მივიდეს გააკეთო 3-მა. ესეთი რაღაცები მინისტრის ვალდებულება არ არის, ეს არის გენერალური შტაბის ვალდებულება, რომელმაც მინიმუმ უნდა დაწეროს ეს გეკმა, წარადგინოს თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტში, იქ მოხდეს ამის განხილვა, მოხდეს დებატები და შემდეგ მოხდეს შეჯამება პროფესიონალების მიხედვით, განსჯა შიდა დახურულ სხდომებში და შემდეგ გადაწყვეტილების მიღება, ასე ხდება მე ზევიდან ქვევით ამ ყველაფრის წამოსვლა. აი მე ვიცი რომ ეს ასე ხდება, მაგრამ არა, იცით რა, ეს ასე მოხდა რა. აი ესე მოხდა რა. 3000 ოფიცერი დაყარეს გარეთ და ესენი ახლა ესენი არიან, მე ვინც უკრაინაში არიან, ზოგი ვინც კონგოში წავიდა და მოკვდა იქ ჩვენი ბიჭი. მაგალითად ახლა აცხონოს მისი სულობა სოსურაული და ბევრი და ბევრი და ბევრი ეს პროფესიონალი მფრინავები, თუნდაც ახლა საზოგადოებამ რო იცოდეს ერთი მფრინავის გაზრდა სახელმწიფოს უჭდება 75 კილო ბაჯალო ოქრო. ახლა ვინ გადაიხდის, იზორია გადაიხდის მისი ჯიბიდან, ამას ადამიანის სიცოცხლეზე მარტო რო არაფერი აღარ ვილაპარაკოთ. ესეა, ნუ რა ვიცი, ამ თემაზე და თქვენ ეს არის დანაშაულება, თუნდაც. ეხლა აი რა ჩვენი ჯარი სულ ეხლა ფაქტიურად მე არ ვიცი რამდენია, თქვა არის 30000 რაღაცა, ხო? და რამდენად დატარდება სწავლებები, რამდენად სწავლდება, რამდენად არის მომზადებული ჩვენი ჯარი, რომ დაიცვას ქვეყანა. ა რამდენი საათი გაძლებს საერთოდ? ა მაგრამ ჯარი არ არის. აი ერთად მე რეზერვი როგორ არის დაყენებული საკითხი, რეზერვის საკითხი როგორ არის? სად უნდა მიხვიდე თქვენ, აი როგორც რეზერვის ოფიცერი, როგორც რეზერვის ჯარისკაცი ზემდეგი, სად უნდა მიხვიდე, რა უნდა გააკეთო ეს ყველაფერი გასათა? იმიტომ რომ დავით ბევრი არ უფიქრდება რომ ომია გაჩაღებული, ძალიან დიდი ომი. არა მარტო გეოპოლიტიკური შეჯახება მოხდა დასავლეთსა და რუსეთს შორის და აღმოსავლეთს შორის რა, რუსეთთან ერთად ჩინეთიც არის. არამედ მიდის ცხელი ფაზა ომის. და ეს ფიზიკურ განადგურებას გვემუქრება. რამე რომ მოხდება, ჩვენ ისე გადავთქვენ სწორადზანეთ, ისე გადაგვივლიან, გამოგვივლიან, რომ საერთოდ არაფერს არ შეგვეკითხებიან, არავის და ბოლოს და ბოლოს ჩვენ ტვინი რომამდე უნდა ქონდეს დახშული. ტვინი მხედველობაში მაქვს ხელისუფალი. რომამდე უნდა იყოს ესე ტვინ გაყინული და აფიქროდეს ამაზე. რეალურად რო ვთქვა, მართლა ცოტა ქოვი ჩამოვა, რაღაცა საუბარს კი გაწყვეტიებთ, მაგრამ
ეგრეთ წოდებული რეზერვის თემა, რომელიც თქვენ ახსენეთ, ერთი 26000 კაცი იყო, მაშინ როცა მე მსახურობდი შეერაღებულ ძალებში და მის მერე მიდის საშინერი რესტრუქტურიზაცია და შეერაღებულ ძალებში უბრალოდ იცვლება როგორი კატეგორია, იცი? რიკითი შემსრულ უმცროს ოფიცრებამდე იცვლება ყველა. უმცროს ოფიცრებს ისინი არცვლიან, ისე დამყაყებულში იმართება შეერაღებული ძალები და უშვებენ იმ ბიჭებს, იმ ნაომარ ხალხს, ვინც ომის დროს რეალურად იცის ამათმა რა გააკეთეს. მათ არ ჭირდებათ ადამიანები შეერაღებულ ძალებში, რომლებიც დაუძახებენ აი პოლიტიკურ მართველობას, რომ თქვენი დედავატირე თქვენ ომის დროს მიგვატოვეთ, თქვენ პირველი გაიქეცით, თქვენ ეს გააფუჭეთ, თქვენმა საქციელმა ის გამოიწვია. ამიტომ ეს დისბალანსი, დისკომფორტი რო არ ქონოდა დამნაშავე და კრიმინალურ ხელმძღვანელობას, პოლიტიკურ ხელმძღვანელობას, ესეთი ადამიანები მოიშორა. იქ მიიყვანა გამოუცდელი ბიჭები, ბავშვები და ისევ დაუდგა სათავეში, რომ როვინცობა არამე მოხდეს, კიდე ისე დაღუპოს, როგორც დაღუპეს 2008 წელში. მე ახლა უბრალოდ ამაზე არჩავალ, თქვენ ახსენეთ რეზერვის თემა და მინდა ამ თემას ძალიან მოკლედ შევეხო. ამ რეზერვის სისტემამ ყვითელი ავტობუსებით მაგრად ჩაისვარა 2008 წელს და ამის მეტაური იყო ბატონი ჯანჯღავა. მიტო ახსენე ეს ყველაფერი და თქვენ მიტო თქვით, რომ არ მოხდება ამის სამართლებრივი და იურიდიული შეფასება, იმიტომ რომ არ არსებობს გამართული სისტემა, რომელიც ამას აღნუსხავს, თუნდაც სამხედრო პროკურატურის არსით, თავისი არსით რა. და დღეს გვიწევს იმ ისე ჩვენი გაუანალიზებელი შეცდომები ცხოვრება და დამნაშავე ადამიანები ქმნიან დღევანდელ სისტემას. არაფერი არ მოხდება, ბატონო გოჩა, ჩვენ ვიქნებით უფრო მძიმე ვითარებაში, ვიდრე ჩვენ ვიყავით 2008 წელში, თუ ჩვენ ღმერთმა არ დაგვინდო. აი ეს არის რეალობა. გეთანხმებით, ასე ჩვენ მაშინ 2008 წელს ომი წავაგეთ, წაგებული ქონდა ჯერ კიდე 2 წლით ადრე. 2 წლით ადრე, როდესაც დაიწყო машин გამოცდილი კადრების წმენდა 8-3-მდე ოფიცერი გაშვებული იყო თავდაცვის სამინისტროდან 2008 წლის მდგომარეობით უკვე გაშვებული და ეს იყო უკვე ღალატი ეს როგორც სტალინმა ჩაიძინა თავის დროზე 39-40 წელს რო გენერლები დაიჭირა სულყველანი რა ქვია გენერლების საქმეზე ასე თქვა და ფაქტიურად უთაო იყო წითელი არმია მეორე მსოფლიო ომის წინ ზუსტად იგივე მოხდა მერე ფაქტიურად უთაო კი არა საერთოდ გაწმენდილი იყო ქართული ჯარი გამოცდილი ოფიცრებისგან და ზემდებებისგან და შესაბამისად ეს უკვე ცნობილი იყო რომ 2008 წელი უბრალოდ ეს უკვე ფაქტი დამდგარი იქნებოდა რომ ეს უნდა წაგებული იყო ფაქტიურად წაგებული იყო ეს ხუთი თარის მომენტები ისეთი მანევრები შეგიძლია გააკეთო რომ უბრძოლველად დაიმორჩილო ჩემი მოწინააღმდეგე ერთი გასროლის გარეშე, იმიტომ რომ მას შანსი მას ის შანსი არ აქვს. შესაბამისად, შენ აღწევს შენ პოლიტიკურ და სამხედრო ბიზნესს. ისე გააკეთეს რუსებმა, ფაქტიურად ჩვენი მაშინდელი ხელისუფლების ხელით გაწმინდეს ჩვენი ჯარი და მერი ადვილი იყო მათვის თავიანთი ოპერაციების განხორციელება და ჩვენი ჯარის კაცები და ზემდეგები, რომლებიც იბრძოდნენ თუნდაც ჩინდისის გმირები და ასე შემდეგ, ეს იყო უკვე ფაქტიურად აი უმართავი სიტუაციიდან გამომდინარე და ჩვენი ჯარისკაცების გმირობა მეტი არაფერი. და პოლიტიკური ხელისუფლება და სამხედრო პოლიტიკური ხელმძღვანელობა საერთოდ აზრზე არ იყო როგორ უნდა ემართა ომი მაშინ. იმიტომ რომ არ იცოდნენ. ბატონო გოჩა, ჩვენ დაახლოებით 68 წუთი არის უკვე ეთერში ვიმყოფებით. მე მინდა რომ ეს ვიდეო ეთერი მოგვიანებით რა თქმა უნდა ნახავენ ამადა ეს ადამიანები ბევრი მე მივიჩნევ რომ დღეს ჩვენი სახელმწიფოებრივი პოზიციით და არა ვინმეს კერძო კრიტიკით განსაზღვრეთ დაახლოებით სახელმწიფოებრივი ხედვა საზოგადოების მნიშვნელოვანი აქცენტებისა და დანარჩენი თვითონ გადაწყვეტოს მაყურებელმა ჩვენ აქ ბევრი კომენტარიც გქონდა ბევრი გიყურებდა მოგვიანებით ნახავს ბევრი მე მინდა ყოველას მოუწოდო აუცილებლად გამოიწეროს ეს ჩემი არხი და მადლობას გიხდით თქვენ და ბოლო სიტყვით ამ ეთერის ბოლოს რა შეთქოდით საზოგადოებას, რაზე გამახვილებდით მოკლედ ყურადღებას, რომ თუნდაც შემდეგი და შემდეგი არეალი იმ ჰორიზონტისა მათშიდაც და ჩვენშიდაც ცნობილი იყოს. ერთადერთი რა შეიძლება ბატონო დავით ამ ჩვენ მდგომარეობაში და ასეთ გეოპოლიტიკურ ვითარებაში ბატონო დავით
ომი არის ფაქტიურად ჩვენს გარშემო გაჩაღებული. უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად. უნდა ვიყოთ, უნდა მოусმინოთ ერთმანეთს. უნდა საღიაზრი უნდა გავიზიაროთ. სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ საქართველოსი ელიტა გახდა პოლიტიკური შემადგენლობა და ხალხი არის გაღატაკებული. ანუ ელიტ არის დიდარი კლანი, რომელებიც არსებობენ ცალკე და არის ხალხი. ხალხი არის თავისით მიტოვებული, რაც გინდა თისქენით და დიდარი კლანი ერთმანეთს ებრძვის, ვინ იქნება ასე ვთქვათ საჭესთან. მეტი ეს არის რეალობა, რაც საქართველოშია და ასეთ მდგომარეობაში ძალიან რთულია ვიღაცას მისცე რაღაცა რჩევა მოიქეცი ასე ან ისე. უბრალოდ უნდა დაინახოთ, რომ რაღაცა უნდა შეიცვალოს და ეს რაღაცა არის, რომ ადამიანებს ის ყველა ადამიანი უნდა გაერთიანდეს და საღად მოაზროვნე ადამიანები მოიყვანონ პოლიტიკურ ხელისუფლებაში, რომლებიც არიან, როგორ არ არიან საქართველოში არიან ძალიან მშვენიერი მოაზროვნე ადამიანები, პროფესიონალებიც. და ამაზე უნდა იყოს გაკეთებული აქცენტი. და ამას უნდა მიაქციოთ ყურადღება. ვიღაცამ შეიძლება ფული გადაიხადოს, კარტოფილი მიიტანოს, მაგრამ ყველამ უნდა იცოდეს, რომ რამე რომ მოხდება იმ ადამიანს, ვისაც აძლევ ხმას, ვინც შენ ფულს გაძლევს, ან კარტოფილს, ან ხავს, ან რაღაცას, ის არასოდეს არ დაგიცავს შენ, ის არასოდეს არ გაგიკეთებს არაფერს და ის ყოველთვის შეეცდება შენ მოკპაროს შენი მომავალი და შენი ფული და შენი პენსია და ხელფასიც და მას არ აინტერესებს არაფერი სხვა. შესაბამისად ეს გაითვალისწინეთ. და იმედია რომ ყოველ შვიდობა იქნება საქართველოში. სხვა ვარიანტი ჩვენ არა გვაქვს. დაპირისპირება იარაღით გამორიცხულია და არ უნდა მივიდეს მაგამდე. მე ვიცი რომ ცდილობენ პროვოკაციებს, ცდილობენ ისე თუ ისე პროვოკაციები რომ მოხდეს. როგორც არ უნდა მიუღებელი იყოს ჩვენთვის ის, ვინც იქნება, რაც იქნება, იარაღი უნდა გამოურიცხოთ, იარაღის როლა უნდა გამოურიცხოთ, ძალადობრივი მოქმედება სხვადასხვა. მხოლოდ არგუმენტები, მხოლოდ პოლიტიკური ევოლუციური გზით უნდა წავიდეს ვითარება. სხვა გზა არ არის. მოგწონს თუ არ მოგწონს, ევოლუციური გზით უნდა განვითარდეს ქვეყანა და არა რევოლუციური. კეთახმებით. მადლობთ ბატონო გოჩა, თქვენ დღეს ჩემი სტუმარი იყო საქართველოს საზღვაო ძალების ყოფილი სარდალი ბატონი გოჩა ვედრიაკოვი. სასიამოვნო იყო ბატონო გოჩა თქვენთან საუბარი. ასეთ ეთერს ბევრ შეკვირდებით, ძალიან ბევრ ადეკვატურ ეთერს შემოგთავაზებთ და აუცილებლად შევქმნით ისეთ კონკურენტ უნარიან გარემოს დღეს საქართველოს ღია სივრცეში, სადაც ზიზღით, ურთიერთ დაპირისპირებით და გაღიზიანებით მოუწოდებენ საზოგადოებას ერთმანეთისკენ ბრძოლისთვის და მხოლოდ და მხოლოდ ეს ტრიბუნები გამხდარია მათ პოლიტიკურ ტრიბუნებად, რომ დააჩოქონ ისევ და ისევ ქართული საზოგადოება და მისი ცნობიერება. ბატონ მოგოჩამ ძალიან კარგი ფრაზა თქვა, მოახდინოთ ჯანსაღიაზრის გაზიარება და ვისწავლოთ ურთიერთ პატივისცემა, მიუხედავად იმისა, მისაღებია თუ არ არის მათი პოლიტიკური პოზიციები ჩვენთვის მისაღები. ნუ ვებრძოლებით ერთმანეთს იარაღით, ვეცადოთ ცივილურად მოაგვაროთ ერთმანეთი. ერთმანეთში ესეთი პრობლემები. მადლობთ ბატონო გოჩა თქვენ და დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ.